მოგესალმებით. მინდა წარმოგიდგინოთ Microsoft Office 365-ის სერვისის გააქტიურება. ალბათ მკითხავთ, კი, მაგრამ რაში მჭირდებაო? გეტყვით, რომ აქ არის თქვენთვის ნაცნობი Word-ი, Excel-ი, საპრეზენტაციო პროგრამა, წერილების გაგზავნა, მიღება და უამრავი სხვა სერვისი. კიდევ მთელი 5 ტერაბაიტი საცავი, სადაც შენახული ფაილები ხელმისაწვდომი იქნება თქვენთვის ინტერნეტში ჩართული ნებისმიერი კომპიუტერიდან. შეგიძლიათ ეს ფაილები თქვენს მეგობრებს გაუზიაროთ ან ერთობლივად იმუშაოთ კიდეც. მოკლედ, კაი ტიპია რა. ამ ყველაფრით რომ ისარგებლოთ, ანგარიში უნდა გააქტიუროთ. ამისათვის გამოიძახეთ Google Chrome-ი და სამისამართო ზოლში აკრიფეთ teachers.gov.g. თუ თქვენ მოსწავლე ხართ, მაშინ students.gov.g. დაიმახსოვრეთ ეს გვერდი, რადგან ანგარიშის გააქტიურების შემდეგ ამ გვერდიდან უნდა შეხვიდეთ ჩამოთვლილ სერვისებზე. მარტივად რომ გითხრათ, ეს ის გვერდია, საიდანაც თქვენ Outlook-ში შედიხართ. დააჭერეთ ხილახს ელექტრონულ ფოსტაში შესვლა. მიღებულ გამოსახულებაში უნდა აკრიფოთ თქვენი ელექტრონული ფოსტის მისამართი. ეს მისამართი უნდა მოიკითხოთ სკოლის ადმინისტრაციაში. და დააჭერეთ ხილახს Next. პაროლის ველში უნდა აკრიფოთ დროებითი პაროლი, რომელიც ფოსტასთან ერთად გადმოგეცემათ სკოლის ადმინისტრაციის მიერ. არ გაგიკვირდეთ, თქვენს მიერ აკრიფილი პაროლი დაიფარება წერტილებით. დააჭირეთ ხილახს sign in. ველში new password აკრიფეთ ახალი პაროლი. რაც შეეხება ახალ პაროლს, თქვენ ეს პაროლი უნდა მოიფიქროთ. პაროლისთვის არსებობს განსაკუთრებული წესები. საიმედო პაროლი უნდა შედგებოდეს მინიმუმ 8 სიმბოლოსაგან. პაროლი უნდა შეიცავდეს ლათინური ანბანის მინიმუმ 1 მთავრულ სიმბოლოს, მაგალითად როგორც ახლა ეკრანზე ხედავთ, პაროლი უნდა შეიცავდეს ლათინური ანბანის მინიმუმ 1 ნულ სიმბოლოს, პაროლი უნდა შეიცავდეს მინიმუმ 1 ციფრს, პაროლი უნდა შეიცავდეს მინიმუმ 1 სპეციალურ სიმბოლოს. პაროლი არ უნდა შეიცავდეს თქვენ სახელდაგვარს, თუ ახალი პაროლი შექმნა გინდათ, ის არ უნდა ემთხოვდეს უკვე გამოყენებულ პაროლს. თქვენს მიერ მოფიქრებულ პაროლს სასურველია გადაუღოთ სურათი და შეინახოთ თქვენს ტელეფონში. გადაამოწმეთ, თქვენს მიერ მოფიქრებული პაროლი აკმაყოფილებს თუ არა ყველა ჩამოთვლილ პირობას. ამის შემდეგ ველში new password აკრიფეთ ახალი პაროლი. ველში confirm new password გაიმეორეთ ახალი პაროლი. დააჭირეთ ხილახს submit. როგორც ჩანს, პაროლი წარმატებით გაიცვალა. ამ ველში ჩაწერეთ ახალი პაროლი. დააჭირეთ ხილახს sign in. ამ გვერდზე დააჭირეთ ხილახს next. ამ გვერდზე სასურველია მიუთითოთ თქვენი ტელეფონის ნომერი. ამისათვის დააჭირეთ sign up now. პირველ ველში აირჩიეთ ქვეყანა საქართველო, ჯორჯია. ქვედა ველში კი მიუთითოთ თქვენი ტელეფონის ნომერი. დააჭირეთ ხილახს text me. მიღებულ ფანჯარაში უნდა აკრიფოთ ტელეფონზე შემოსული SMS კოდი და დააჭიროთ ხილახს verify. ამავე წესით შეგიძლიათ გააქტიუროთ აღსადგენი ელექტრონული ფოსტა. მე ამ პროცედურას ამ ეტაპზე გავუტო. ამის შემდეგ დააჭირეთ ხილახს finish. ამ პანჯარაში გეკითხებიან ბრაუზერმა დაიმახსოვროს თუ არა თქვენი მონაცემები. თოლია ჩასვით ხილახზე don't show და დააჭირეთ ხილახს no. ვინაიდან თქვენი სკოლის კომპიუტერით თქვენს გარდა კიდევ სხვა ადამიანები სარგებლობენ. ამ გვერდზე ჩამონათვალში მოძებნეთ საქართველო, რომელიც ქართული ასოები წერია, ქართული საქართველო, ხოლო დროის ზონაში მიუთითეთ პლუს 4 თბილისი. ამით Microsoft-ის ანგარიშის გააქტიურება დამთავრებულია. დააჭირეთ ღილაქს save. ამ გვერდზე შეგიძლიათ გაეცნოთ დამატებით ინფორმაციას, თუმცა შეგიძლიათ ეს ფანჯარა დახუროთ. მუშაობის დასრულების შემდეგ არ დაგავიწყდეთ გამოხვიდეთ ანგარიშიდან. დააჭირეთ მარჯვენა ზედა კუთხეში თქვენი ანგარიშის პიქტოგრამას და დააჭირეთ sign out წარწერას. ამის შემდეგ სასურველია ბრაუზერით დახუროთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, აწიეთ ცერათითი ვიდეოს მარჯვენა ქვედა კუთხეში, გამოიწერეთ YouTube არხი, დაგვიმოგვიგებთ Facebook-ზე და თქვენ კიდევ უამრავ საინტერესო რესურსს მიიღებთ დათო.gov-დან. თქვენი გულუაფირო დათო მალარია. მადლობა რომ ბოლომდე გიყურებთ.